ეს მანქანა 90-იანი წლების როკ ვარსკვლავია, რაც ნიშნავს იმას, რომ მას ძალიან ბევრი მოყვარული ყავს, მაგრამ რამდენად შერჩა ის ვოკალი და ის ნიჭი, რომელიც მას 90-იანი წლების დასაწყისში ჰქონდა? უნდა გავიგოთ. და ამის გამორკვევის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის დრაგი. აი მინთებს მოცურება. შედეგები ფანტასტიკურია. 0-დან 100-მდე 5.5, ხოლო 402 მეტრი 15.38. როდესაც ეს მანქანა გამოვიდა 1993 წელს, მისი ოფიციალური მონაცემები იყო 0-დან 100-მდე 5.5, ხოლო 402 მეტრი 14.1. 32 წლის შემდეგ დაახლოებით ერთწამიანი ჩამორჩენა თითქმის წარმოუდგენელია, იმდენად კარგია რა, აი, როგორ აგიხსნათ. თანამედროვე მერსედესი შეიძლება 32 წლის მერე ფინიშამდეც ვერ მივიდეს. ამ ხნის მანქანისთვის ეს დაახლოებით იგივეა, რომ ქალი ოთხჯერ გათხოვდეს და ისევ ქალიშვილი იყოს.